უცხოეთში მოღვაწე ქართული ანსამბლები კულტურის სამინისტროსგან საჭირო საკონცერტო ტანსაცმელსა და აღჭურვილობას მიიღებენ. მემორანდუმი კულტურის სამინისტროსა და დიასპორის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატ შორის დღეს გაფორმდა. დოკუმენტის თანახმად კულტურის სამინისტრო იღებს ვალდებულებას სახელმწიფო სახსრებით შეკეროს ქართული ნაციონალური ჩოხები, კაბები და ანსამბლისათვის საჭირო სხვა ატრიბუტიკა. პაპუნა დავითაის განცხადებით ეს არ იქნება ერთჯერადი აქცია და ეტაპობრივად მოხდება საზღვარგარეთ არსებული ყველა ქორეოგრაფიული ანსამბლისათვის საჭირო ინვენტარის გადაცემა. აბეთ აკმაოდ ბევრი ფოლკლორული ანსამბლი არსებობს საზღვარგარეთ, რომლებიც საკმაოდ ღირსეულად წარმოაჩენენ ქართულ კულტურას. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ კულტურა, როდესაც ჩვენ საუბრობთ საზღვარგარეთ არსებულ ანსამბლებზე, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იქაური ქართველობის გაერთიანებისათვის და ამიტომ 2010 წელს ჩვენ გამოვაცხადეთ მათი მხარდაჭერა ერთ-ერთ ძირითად პრიორიტეტად.